დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ამჯერად უკვე სტუმრებთან ერთად FM 104.6 საზოგადოებრივი რადიოთის პირდაპირ ეთერში უნდა ვისაუბროთ კინოხელოვნებაზე. ოღონდ არა ზოგადად, არამედ კონკრეტულად ამბავს მოგიყვებით და ამის შემდეგ ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ. ამის მოყოლას კი დავიწყებ ძალიან ცნობილი ადამიანის სიტყვებით, რომელიც ასე ზღერს, რომ ყველა სხვა ფესტივალზე მნიშვნელოვანი ფესტივალი ჯიფონია, ფრანსუა ტრიფოსო თქვა. დამასწარი. ამით ვაპირებდი მეც საუბრის დაწყებას. ყველაზე მნიშვნელოვან ფესტივალზე ვაპირებ საუბარს სტუმრებთან ერთად. ასე რომ ჯერ წარმოგიდგენთ სტუმრებს და შემდეგ მათთან ერთად ვისაუბრებთ რა თქმა უნდა ფესტივალის მნიშვნელობაზე და რა თქმა უნდა ქართველების მონაწილეობაზე. ნინო ქავთარაძე, ლევან დვალი, მარიამ ცაგურიშვილი ჩვენი სტუმრები გახლავთ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. გმადლობთ, რომ ჩვენი სტუმრები ხართ და გმადლობთ, რომ ინტერესდებით ამ თემით ზოგადად და იღებთ ამ ყველაფერში მონაწილეობას. ჯერ დავიწყოთ, ალბათ ლოგიკური იქნება თავიდან, ხო, იმიტომ რომ მე რამდენადაც გადავამოწმე, პირველად 2013 წლიდან დაიწყო ჯიფონის და ქართველების ურთიერთობა, სამი ახალგაზრდა გაიგზავნა, შემდეგ ნელ-ნელა იზრდება რიცხვი. თუმცა მოდი ცოტა ადრე ჯიფონზე თქვა 1-2 სიტყვით, თქვენც გითხარით, ანუ ძალიან დიდი ხანია რაც ეს ფესტივალი არსებობს 40 წელამდე, თუ როგორც მე ვიცი და თელი მისი კონცეპტუალური ესე თქვა ხიბლი მასში მდგომარეობს, რომ თლიან ჟიურიც, მონაწილეებიც, ყველა ეს რაღაცა თანატოლ ერთენაზე მოლაპარაკე ადამიანები არიან ყოველთვის, ხო? აა გეტყვით, რეალურად ეს თი იტალიაში არის ძალიან პატარა ეს დაბა, ჯიფონი ვალეპიანა. სადაც ზუსტად 45 წლის წინ ერთ-ერთმა ადგილობრივმა მცხოვრებმა კლაუდიო გუბიტოსმა დაიწყო ფესტივალის კეთება, რომელიც წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 15 წლის განმავლობაში, მკვეთრად გაიზარდა მასშტაბები და დღეს ეს არის ყველაზე დიდი ახალგაზრდული საერთაშორისო კინოფესტივალი. წელს ჩატარდა 45 და ყავდა 3500 მონაწილე. მთელი უნიკალურობა ამ ფესტივალის არის რაში, რომ ახალგაზრდები არიან ასაკობრივ კატეგორიებად დაყოფილები, მაგალითად 3 წლიდან 5 წლამდე ბავშვებისთვისაც კი არის ასაკობრივი კატეგორია. Ну, ის ასაკობრივი კატეგორიები, რომელიც თბილისში ჩვენ გვექნება, ეს არის პლუს 13 და პლუს 16, ანუ 13, 14, 15, 15 წლის ახალგაზრდები ერთად და 16, 17 წლის ახალგაზრდები ერთად. რა შეიძლება თვითონ აი ჯიფონის ასე ვთქვათ მოდელს, ეს არის ის, რომ ამ ახალგაზრდებს, რომლებიც მონაწილეობენ ფესტივალში, არ ვეძახით ბავშვებს, მონაწილეებს, ისინი არიან ჟიურის წევრები. ნახულობენ სპეციალურად მათი ასაკისთვის განკუთვნილ ფილმებს და შემდგომ უკვე მიდის დისკუსია ინგლისურ ენაზე. როდესაც როგორ ჟიურის წევრები ზუსტად ისე აფასებენ ფილმებს, აფიქსირებენ საკუთარ აზრს და ფესტივალის ბოლოს ირჩევენ იმ ფილმს, რომელსაც თვლიან, რომ არის ყველაზე კარგი აი შეთავაზებული ფილმებიდან. ჩვენს მსმენელს, არამხოლოდ მსმენელს, მაყურებელს ვაქციეთ, იმიტომ რომ ვიდეოს თრემინც მიეწოდებათ, მოგეხსენებათ და ამ გამოსახულებასაც ნახავენ. ახლა რას ხედავთ აქედან, ეს კომენტარი გავაკეთოთ და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ეს. კი ბატონო, ეს არის ლევანდელი ფესტივალის სიმბოლო ჩანდა ახლა, იმიტომ რომ კოლიბრი არის წელს სიმბოლო, ყოველ წელს იცვლება ფესტივალის სიმბოლო და ფესტივალის თემა. წელს იყო კარპე დიემ, შარშან იყო ბი დიფერენტ და იყო სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიისთვის, სხვადასხვა, მაგალითად ზებრა იყო პლუს 13 ასაკობრივი კატეგორიისთვის, პანდა, რომელიც იყო ჩარლი ჩაპლინის მიმსგავსებული ქუდით და იმითი, ეს იყო პლუს 16-ისთვის. რა შეიძლება ამას, ეს არის ფესტივალის დღიურები, რასაც ახლა ჩვენ ხედავთ, ერთ-ერთი ტიპური დღეა თავისი სპეციალური სტუმარით. თუ აღშვები ორლანდო ბლუმი არის აი ამ ვიდეოში 25-ში. ანუ უნიკალური ფესტივალია, იმიტომ რომ წელს მაგალითად ორლანდო ბლუმთან შეხვედრის შანსი ჰქონდათ ბავშვებს. ჩვეულებრივად ესე დიდი დარბაზია და ეს მონაწილეები ძალიან ჩვეულებრივად უსვამენ შეკითხვებს ორლანდო ბლუმს. და პირადად შეხვდა ერთ-ერთი ქართველი გოგონა, რომელიც ყავდა წაყვანილი ამ ბავშვთან ერთად, თინათინ დავიძე. და წარმომიდგენი ხო, ნუ თინეიჯერებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი. იგივე თქვა მარკ რუფალოს შეხვდა კიდევ ქართველი ჟიურის წევრი, შარშა შეხვდა ერთ-ერთი რიჩარდგის. ანუ ეს ამათთვის რაღაცა უბრალოდ ფილმებში ნანახი ადამიანები წარმოიდგენთ ლაივში და რაღაცა უცებ შეგიძლია შეხვდეთ და დაუსვენებით. წელს ვინმეს ესეც ვარსკვლავს, მსოფლიო ვარსკვლავს ელოდებიან, მე შეიძლება შეხვდეთ. ქართულ ჯიფონი ზოგოგ საუბარი თუ იტალიის? არა, ნუ აქ ბუნებრივი ქართულ ჯიფონიდან წელს ეს მოწვეული სტუმარი, ნუ არ გვეყოლება, მაგრამ ესეთი ქართველი კინო ვარსკვლავები არ ვიცი რამდენად შეიძლება ანუ ეწოდოს, მაგრამ ნუ ქართული კინო სივრცე ხო ჩვენ მაქსიმალურად ავითვისეთ გიბოსკას. სპეციალური სტუმრები. არა, სპეციალური სტუმრები. თვლით რომ საკმაოდ მდიდარი ქვეყანა ვართ ამ ხრივ, იმიტომ რომ
ძალიან ბევრი ადამიანია ისეთი, რომელსაც შეუძლია რომ ბავშვებს გაუზიაროს რაღაც გარკვეული გამოცდილება. ბოლოს და ბოლოს ოსკარის ნომინანტებიც კი ყავს. ამდენად, ფესტივალი ამ მხრივ ჩვენი ადგილობრივი რესურსებით არის საკმაოდ მდიდარი. საერთაშორისო სტუმარი წელს არ იქნება, იმიტომ რომ აი ამ მასშტაბის ფესტივალი პირველად ტარდება და რეალურად ჩვენ გვაქვს რაღაცა ესე ვთქვათ ეტაპები, რაც უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ არ არის ესეთი მარტივი, რომ თუნდაც არ ვიცი, რიჩარდ გირი დაინტერესო საქართველოს. პირველივე წელს ჩამოიყო. პირველივე წელს. აი ნუ მარიამი შეხვდა ერთ-ერთ მასშტაბში. დარენ კრის შეხვდა. აჰა. მე როგორი იყო? აი მე საოცარი. ენი დაუწერე რაღაც მანამდე იყავი მისი თაყვანისმცემელი? რა თქმა უნდა. დიახ, ხვიყავი და როცა უკვე წინ მეჯ და მაგიდასთან ცოტა დავიბენ, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენდი, რომ აი ფილმებში ნანახი და სერიოზი. შეგეხები უთხარი თუ? არა, ესე არ მითქოს, მაგრამ მქონდა იმის საშუალება, რომ დამესა კითხვა და მიმიღო მისგან რჩევები სამომავლოდ. კითხე რამე? დიახ. და რა მერე? სამომავლოდ თუნდაც რჩევები და მომიყვა თავის შესახებ, ანუ თავის წარსულის შესახებ, თუ როგორ მოხვდა კინოსფეროში, როგორ თამაშობდა თეატრში, ან როგორ მივიდა პირველ კასტინგზე, როდესაც არჩევდნენ ფილმისთვის მსახიობებს. და მსგავსი რაღაცები. კი ბატონო, შენ თავად ჯიფონში როგორ მოხვდი, ანუ ჯიფონთან კავშირი როგორ მოხვდა თქვენი? 2014 წელს შევავსე კინოცენტრის საიტზე განთავსებული აპლიკაცია, შევავსე სამოტივაციო წერილიც, შემდეგ დამირეკეს. მივედი გასაუბრებაზე, ინგლისურ ენაზე გავარჩიეთ ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმები და შემდეგ დამირეკეს, რომ მივდიოდი იტალიაში. ცოტა გაოგნებული ვიყავი ამ ფაქტით, იმიტომ რომ ანუ არც მოველოდი საერთოდ არ მქონდა იმის მოლოდინი, რომ დამირეკავდნენ რაღაცა, ცოტა პესიმისტურად ვიყავი განწყობილი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მოუხდი ჯიფონის ეს. Ну как я შეხვედრა ყველაზე მძაფრად გასვას, მაგრამ თვიანობაში რო გადავხედოთ რა რას გაძლევს ეს ურთიერთობები, ეს იქ ყოფნა, არა მხოლოდ ერთ ვარშავთან შეხვედრაზეა საუბარი ხომ ათალი? მართალია, ეს არის სამყარო, სადაც რადიკალურად განსხვავებულად ხდება ყველაფერი. ჯიფონი გაძლევს იმის საშუალებას, რომ სოფლიოს ქვეყნებიდან, მრავალი ქვეყნიდან შეიძინო მეგობარი. ასევე ჩაერთო დებატებში მათთან ერთად. ქონდეს ჯანსაღი კონკურენცია. ისწავლო მოსმენის კულტურა ელემენტარული. ასევე რუ რაც მთავარია, შეხვდა ისეთ ჰოლივუდის და არამარტო ჰოლივუდის ვარსკვლავებს, როგორებიც იყვნენ, რა ვიცი, რიჩარდ გირი, ლეა მიშელი, მეთ ბომერი, ორლანდო ბლუმი. ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას გვაძლევს ჩვენ ახალგაზრდებს, რაც ნამდვილად საჭირო ახალგაზრდობაში. ძალიან კარგი. ნინოს და ლევანს მინდა ვკითხო და რომ შეაფასოთ ამ ორი წელი გამოდის, ხო, ორი წლის განმავლობაში, ხო, ქართველების მონაწილეობა. ანუ ეს მეტყველებს პირდაპირ პროპორციულად მათი რაოდენობის ზრდაზე და ამაჩვენებელზე, იმიტომ რომ თვითონ იტალიელებმა გადაწყვიტეს, რომ 3-დან შემდეგ წელს 7 ბავშვი მიეწვიათ და წელს უკვე 10 ბავშვი და მარიამი შარშანაც იღებდა მონაწილეობას და წელს თვითონ ფესტივალმა შეერჩია, როგორც ისეთი განსაკუთრებული და აქტიური ჟიურის წევრი. თვითონ ქართველები ყოველთვის რაღაცა თავს იჩენენ იქ დისკუსიების დროს, ყველა აღნიშნავს, რომ რაღაცა ძალიან კარგი პრონასით ლაპარაკობენ და კარგად ფლობენ ინგლისურ ენას. თან მაინც ჩვენ მეტნაკლებად თქვა სხვა ქვეყნებთან შედარებით, ვინც ჩამოდიან იგივე კატარი, თქვა, არ ვიცი, ბრაზილია და ასე შემდეგ, უბრალოდ მაგალითად მოყავს. ჩვენ მაინც სხვა კინემატოგრაფიული კულტურა გვაქვს, სხვა წარსული გვაქვს და თქვა ის, რომ სელექციის დროს ჩვენ ამბავშვის მიშა კობახიძის ფილმებს ვაჩვენებთ, თქვა კინო კლასიკით რჩება მათი შერჩევა. ანუ ეს უკვე იმაზე მეტყოლებს, რომ იქ ფილმებზე ესენი უკვე სხვანაირად, სხვა ჭრილში, სხვა კუთხით უყურებენ. ამიტომაც თვითონ იტალიელებიც აღნიშნავენ, რომ რაღაცა ჯორჯია თვითონ მოდიან ხოლმე, ნუ საქებრს ეტყოს არ იშურები. ჩვენ ძალიან ამაყობებით, იმიტომ რომ ნუ ხვდებით, რომ სწორი არჩევანი გავაკეთეთ ამ ბავშვებს. აი, პროგრესი არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ქრონოლოგიურად რომ მიუყვეთ, წარმოგიდგენთ 2013 წლის ივლისში გავაგზავნეთ 3 ბავშვი, 2014 წლის იანვარში უკვე ფესტივალის დამფუძნებელი ჩამოვიდა საქართველოში და ესეთი ფაქტი უბრალოდ არ ხდება, რომ ნახევარწელიწადში ერთდღიანი რაღაც ჯიფონის ის იყო აქ თუ არა? ერთდღიანი უკვე ჩავატარეთ 2014 წლის ბოლოს დეკემბერს. და ეხა მივიღეთ უკვე, ანუ იმ ერთდღიანის მერე მივიღეთ უფლება, რომ ჩაგვეტარებინა 4-დღიანი ტესტი, რომელიც უნდა ჩაგვეტარებინა და მოიცადოთ. ძალიან ძალიან მოკლე დროა. ასეთ მოკლე დროში ვერც ერთი ქვეყანა ვერ ახერხებს, რომ გადაიტანოს თავისთან. მაგალითად, ახლა ხორვატიაში მიდის მოსამზადებელი სამუშაოები, იმიტომ რომ მაკედონიაში ტარდება და გადაწყვეტეს, რომ ხორვატიაშიც ჩატარდეს ასევე ჯიფონი. რამდენიმე ქვეყანაა ისეთი, სადაც ტარდება რა ჯიფონი, გარდა იტალიისა. ჯიფონის ბრენდის ქვეშ ტარდება იგივე ტიპის ფესტივალი, უფრო ბევრად უფრო მცირე ზომის. რაც შეეხება დავუშვათ ჩვენს
წარმომადგენლობას დაუშვათ ჯიფონის ფესტივალზე ყოველ წელს ეწყობა ქართული მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენება. მაგალითად, პროგრამაში ზეს Focus on Georgia ქვია. აი ამ ნაწილს დავაჩვენებთ როგორც კლასიკას, ასევე თანამედროვე რეჟისორების გადაღებულ მოკლემეტრაჟიან ფილმებს. ახალგაზრდა რეჟისორების შორტებს, რომელსაც ესეთი საინტერესო საფესტივალო ცხოვრება აქვს. კი, სელექციას ჩვენ ვაკეთებთ და ნულიანობაში ეროვნული კინოცენტრი. იგივე რეჟისორები მაგალითად წელს 3-4 დღიან ჯიფონიზეც გვეყოლება, სადაც 500 ბავშვი მიიღეს მონაწილეობას, 20 უცხოელი. კი ბატონო, აი საუბრობთ ჩვენ ამ თემაზე და ამ დროს მსმენელი გვისმენს, ხომ შეიძლება შვილი ყავდეს ზოგს ძმა და ან თავად გაუჩნდეს სურვილი. შესაძლებელია ის, რომ არ ვიცი რაღაც მეერჩემ გეკმინოს, ეს შემთხვევაში როგორ შეიძლება და უნდათ რომ ჩაერთონ ამ ყველას. ზაგზა უნდა გაიაროს მე ხომ ყველა გაიარა ამ 500 მობავშვი, ჩვენ მქონდა განაცხადი. სამომავლოთ ანუ. სამომავლოთ ანუ ეს იქნება ისე GNF-ში წერტილი G-ზე, ან ჯიფონი ჯორჯიაზე, ნებისმიერ სიახლეს ვათავსებ ჩვენი Facebook-ის გვერდზე და ეროვნული კინოცენტრის საიტზე. ეს არის GNF-ში წერტილი G და ჯიფონი ჯორჯია. Georgia National Film Center და ჯიფონი ჯორჯია. ეს იყო სპეციალური განაცხადის ფორმა, რომელსაც ინგლისურ ენაზე ავსებენ ბავშვები და ესეც მნიშვნელოვანია. მოთხოვნა და ეს ისე მამათი ეხმარება ინგლისურ კომუნიკაციაში და ეს კიდევ ერთი დიდი პლუსია. და იქ არის ორი კითხვა, რატომ გინდა რომ იყო ჯიფონი საქართველოს ჟურის წევრი და რა არის საერთოდ რა წარმოდგენა გაქვს კინოზე შენთვის, რა არის კიდე. აი ამ ორი კითხვა საფუძველზე ჩვენთვის უკვე ნათელია თქვა, რომ შეიძლება იყოს ჟურის წევრი. ძალიან მნიშვნელოვანია, რეგიონიდან ყავს ძალიან ბევრი ბავშვი, პანკისიდან ჩამოდიან, სვანეთიდან, საზღვისპირა სოფლებიდან, მაგალითად ერგნეთიდან, ნუ შიდა ქართლიდან, ქვემო ქართლიდან, მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ მთელი საქართველო მოგვეცვა. ანუ ეს განაცხადი უკვე დამთავრდა, ვინც მიიღო მონაწილეობა. და რამდენი შეარჩიეთ? შევარჩიეთ 500 ბავშვი. და მე 500-დან? არა, 500 შევარჩიეთ მთლიანობაში, და უფრო მეტი იყო და იმ მეტიდან ნუ შევარჩიეთ 500 და 20 ბავშვი ჩამოდის. ეს იქნება 10 იტალიელი ბავშვი, 3 ხორვატი ბავშვი და ამიერკავკასიიდან აზერბაიჯანი და სომეხი. გასაგებია. გული მიგზნობდა რომ ჩვენ ამ ადამიანს უნდა დავლაპარაკებოდი დღეს აუცილებლად, ისე არ გამოვიდოდა რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გულშემატკივარი საქართველოსში უნიჭერეს ადამიანი თაობების აღმზრდელი. გრიშა მას დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა, გრიშა მას. მოგესალმებით. ძალიან მომწონს რამად ორი ფილმელები გყავთ და მინდა გითხრათ რომ ჯიფონის ერთ-ერთი დიდი მიზანი და ის თვილიში რომ დაარდება ეს არის როდესაც შარშან მოვიდნენ ჩვენთან და საოცარი შეხვედრა მოუწყვეთ და აი მე სენიორ კლაუდიო რომ მიდიოდა და წერა ჩემ გულს იტოვებ თქვენო და იმედია რომ შეგხვდებითო და ძალიან გამეხარდა რომ ჩვენმა ბავშვებმა ასეთ ფილმს მოიგონეს ის შეხვედრები რომელიც პიონერ ფილმში იყო და აი განსაკუთრებით მარიამ ცაგურიშვილს. მოკლედ ჯიფონის ველოდებით და 16-ში ჩვენ გვექნება მათთან ძალიან დიდი და ლამაზი შეხვედრა. ძალიან საინტერესოა მოკლედ ეს ყველაფერი. მადლობა თქვენ. კარგი. ბატონო ალო, გესმით ჩვენი ხმა, არ დაკიდოთ ჯერ ყოლმილი. გვინდა თქვენთან საუბარი, ასე უცხოთ ვერ გაგიშვებთ. ზოგადად მინდა კითხოთ ასევე არამხოლოდ ჯიფონი, არამედ აი ამ ხრივ თქვენი უდიდესი გამოცდილება და იმ თაობების რომელიც თქვენ გაგიზრდიათ და მისი მნიშვნელობის შესახებ ის რომ ძალიან ბევრი რამ კეთდება და საინტერესო ეს ჩვენთან საქართველოში სასახლეში თქვენ გარშემო ყველა ეს პროექტი მაგრამ სულ სხვა არის კიდევ გამოცდილება რომელსაც ვიღებთ უკვე ზოგადად უფრო საზღვრებს გარეთ ხო მართალია ევროპულ გამოცდილებაზე მაგ ამ შემთხვევაში საუბარი საგურველი აი წელს ესეთი საინტერესო გამოცდილება მივიღეთ ავსტრიაში როდესაც დიახ დიახ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვსაუბრეთ ამაზე ჩვენმა მოკლედ ძალიან კარგი მოგზაურობა ჰქონდა და ეს იყო ის საქმიანი 6 ბავშვი იყო აქედან 3 ჟურნალისტი იყო 3 კინომოყვარული და იქ გარდა იმისა რომ ფილმები გადავიღეთ გარდა იმისა რომ ძალიან კარგი ფოტოები ჩავატარეთ ქართული დღე ქართული სიმღერები ცეკვები და თქვენ წარმოიდგინეთ რითი დავამთავრეთ იცი დიახ იქნებ საწმელი არ შეიძლებოდა და მე ღვინოები ჩავასხი ჩაიში შევდეთ ყოვზი ყველას მეუნები ახლა გაშინჯეთ ქართული ღვინო თქო ესე ლამაზი გამოვიდა ეს აღამო და აი დღემდე ბავშვები ცოცხლობენ აი დღეები სულ იგონებენ ყოველთვის და მე მინდა რომ მალე ჩავატარო იქაური იქ მიღებული შტაბისტილებების დროს გადაღებული ფილმი ვაჩვენო ბავშვებს ძალიან კარგი ბავშვები იყო ძალიან საინტერესო დღეები იყო და მე იმედი მაქვს რომ ჯიფონი საინტერესო იყო თუმცა ჩვენ 20 წლის წინ ჩავატარეთ რაღაც გრანდიოზული ფესტივალი, სადაც 200 ბავშვი იყო ჩამოსული უცხოეთიდან და მათ შორის ეს იყო თითქმის საბჭოთა პერიოდის მიწურულში და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 80 თუ 60 ბავშვი იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ქალაქ ბოსტონიდან და ნიუ-შეივანიდან.
ძალიან კარგი იყო და აი ეს პრაქტიკა კარგია, რომ აი ჩვენი ლევანი ასე კარგად იგონეს პიონერ ფილმის გატარებულ დღეებს და ასეთი საინტერესო ღონისძიება იქნება ეს ჯიფონის ფესტივალი. მადლობა გრიშამასთ, რომ ყოველთვის გვისმენდა. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ და ჩაგვერთეთ. მადლობა, დიდი მადლობა. დროებით დაგემშვიდობებით. ბატონ გრიგოლ ჩიგოგიძეს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში, ჩვენს მენელს შევახსენებთ. ჩვენც კი დასასრულს კი უნდა წავიდეთ ახლა და დაგვჭირ ამ ისეთი სათქმელი პროგრამაზე გავაკეთებდი უბრალოდ მოკლეკომენტარს. ისე იგი ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ რომ აქცენტი გაგვეკეთებინა არამხოლოდ იმაზე რომ ბავშვები შეხვდებიან ცნობილ რეჟისორებს და მსახიობებს, რომ ეს რაღაცნაირად პროდუქტიული 4 დღე ყოფილიყო. ამიტომაც გვაქვს ანიმაციის ვორკშოპი, კადრირების, კინოპოსტერების და კინოაფიშების შექმნა, სცენარის წერა და განვითარება. ან თქვა შეიძლება რაღაც იდეა კონდეს ბავშვთა ისე 4 დღის განმავლობაში მიხვდეს თქვა ეს იდეა ფილმამდე როგორ უნდა მიიტანოს. გვექნება აგრეთვე შეხვედრა ლევან ბერძენიშვილთან, რომელიც ისაუბრებს კინო და ლიტერატურაზე, რატი ამაღლობელთან, პოპულარული სერიალები რაც არის, ჩემი ცოლის დაქალები და მის მსახიობებს ძალიან უყვართ ბავშვებს, ოსკარის ნომინანტ რეჟისორთან ზაზაურიშაძესთან, გიორგიოვაშვილთან და დასკვნით დღეს გვეყოლება ქალბატონი ნანა ჯანელიძე მის ფილმით და კახი კავსაძე. ძალიან საინტერესო. აღარაფერს ამ კონცერტებზე და ასე შემდეგ გასართობ ამბებზე. და სხვა ბევრ ძალიან ისეთ სახლი არის კინოცენტრის პარტნიორი და მაქსიმალურად გვეხმარება ყველაფერში და მისი ლოკაციები ძალიან ისეთია ჩვენთვის მისაღები და საინტერესო. Ну, გეტყვით, პრინციპში რაც ბატონმა გრიშამ ახსენა მართალია ნამდვილადაც იყო, იმიტომ რომ როცა თუ რომ 2014 წელს ბატონ კლაუდი იყო ჩამოსული, გარდა მინისტრებთან და ოფიციალურ პირებთან შეხვედრისა, ერთ-ერთი ნაწილი იყო მისი სასახლეში ვიზიტი. სადაც ყველა კუთხე კონტროლი დავათვალიერებინეთ სასახლეს და ნამდვილად აღფრთოვანებული დარჩა იმ რესურსებით და იმ შენობით, იმ ბავშვებით, რომელიც სასახლეს აქვს. ამდენად წელს გადავწყვიტეთ, რომ კინოცენტრს და სასახლეს აი ესე ერთობლივად ჩაეტარებინათ ეს ფესტივალი და ვთვლით, რომ პრინციპში ესე სხვა ამაზე უკეთესი ადგილი ფაქტობრივად არ არის თბილისში, სადაც შეიძლება რომ ეს ბავშვებისთვის განკუთვნილი კინო ფესტივალი ჩატარდეს. იდეურადაც შეესაბამება და ლოკაციაც თავისთავად ცენტრალურია და რაც თავარია ფესტივალის დამფუძნებელს, რომელმაც წელს 55 ჩაატარა ეს ფესტივალი, ძალიან მოეწონა სასახლის თითქმის ყველა კაბინეტი. ძალიან კარგი. მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ. საინტერესოა ეს ყველაფერი და თან რაც უფრო მეტ ფესტივალში ვიღებთ მონაწილეობას, უფრო მეტ გამოცდილებას ვიღებთ და თან ეს კარი რომ გაიღო ევროპის ნელა ჩვენთვის რა თქმა უნდა მისასალმებელია და ბავშვებისთვის მისასალმებელი იქნება ეს ყველაფერი და წარმატება მინდა ვუსურო ქართველებს და რა თქმა უნდა ყველა ჯიფონელს. დავასრულოთ ჩვენ ამაზე საუბარი და კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ სირფესურ რადიოს მონაწილეობა ჩვენი სტუმრები ნინო ქავთარაძე, ლევან დვალი და მარიამ ცაგურიშვილი. გემშვიდობებით.